გილოცავ! გილოცავ, უკვე 18 წლის გახდი და ესეც შენი დაბადების დღის ტორტი, მაგრამ კიდევ გვაქვს საჭირო. ვინმეს ველოდებით? კი, მაგრამ გადავაცილეთ? არა, ჯერ ერთი კვირა გვაქვს. არანაირი ვალდა-გადაცილება. დღეს უბრალოდ ბავშვის დაბადების დღის მოსალოცად მოვედი. ეს ჩემგან. კარგად მოწყობილ ხართ. მშვენიერი სახლია. აქ რატომ იცი რატომაც მოკვეთით? ჩემებმა მირჩიეს ხომ მკითხარ? ხო, მაგრამ ეს გადაკვეთა გავაკეთე. რამდენჯერ ვიყავით ამ ბანკში, არ გიდასტურდებათ შემოსავალი და არ მოგვცემს ეს ბანკი ამ ხელას ეს რამდენჯერ უნდა გავიმეორო? რანაირად არ გვიდასტურდება? შენც მუშაობ, მეც მუშაობ, ბავშვსაც მოვვლინებ. ბავშვის მომავლისთვის ვარ მერე აქ მოსული. დავრჩებით ქუჩაში. არ დავრჩებით. ან რო ამბობ ქუჩაში დავრჩებითო, ბანკში რო ვერ გადაიხადო, ის იქ არ დარჩები ქუჩაში? მე ვახშეს რაც უნდა შენი ბინა. მთავარია მაგას პროცენტები უხადო. სწორედ აქ ცდები ჩემო გიორგი. ეს ბედკრული წყვილი რამდენიმე წუთში გადადგამს ყველაზე საბედისწერო ნაბიჯს მათ ცხოვრებაში. მათი შვილი სკოლას ამთავრებს და ნიჭიერი და ჭკვიანი ელენეს საზღვარგარეთ სწავლების დასაფინანსებლად ისინი მევახშისგან აპირებენ ვალის აღებას. დონ შილოკი მზადაა. აბა, გისმენთ. სესხი გვინდა. ეგ ვიცი. რამდენი? გავიგე, გავიგე, გავიგე. პირობები გაგაცნეს? შილოკის შესახებ გიორგის თავისი დის ქმრის ბიძაშვილის მულმა ურჩია. მათ ტელეფონით ისაუბრეს და პირობებიც დეტალურად აუხსნა. მეტი ინფორმაციისთვის წერილიც გამოუგზავნა. პირობები ასეთი იყო. შილოკი მათ 25%-იანი განაკვეთით ასესხებდა თანხას 50,000 ლარამდე, რომელიც მათ ერთი წლის განმავლობაში უნდა დაეფარათ ნაწილ-ნაწილ ან ერთჯერადად. თუმცა შილოკს გარანტია სჭირდებოდა, ეს კი მხოლოდ ერთი გზით იყო შესაძლებელი ბინის ნასყიდობის ხელშეკრულება, რომელიც მევახშის თანხას დააზღვევდა. არ გვინდა რა, წავიდეთ, არ შეიძლება? რა გვინდა აქ საერთოდ? ფიქრობდა ანა, რომელსაც ეს იდეა თავიდანვე არ მოსწონდა. სხვა გზა არ არის. ბავშვის მომავალია სასწორზე. ამ მომენტიდან 15 წამში გიორგი ნასყიდობის ხელშეკრულებას ხელს მოაწერს. რა ქნეს მაინც მოაწერეს ხელი? ჩემი ეს? ხო და რატო არის ეს ნასყიდობის ხელშეკრულება ესეთი საშიში? მაინც ვერ გავიგებ. ბანკიდან რო აიღოთ, ხო მაინც მოუწევდათ რომ ბინა ჩაედოთ. ახე როგორაა კი ბანკიდანაც ვალს რომ იღებ, მანდაც ეს გარანტიის სახით უძრავი ქონების უზრუნველყოფა ხდება და იპოთეკით იტვირთება. და სხვა წესები მოქმედებს, მოკლედ რა, ეხლა კანონია, რომელიც იცავს მომხმარებელსაც მათ შორის. შენ სესხის პროცენტს იხდი, ბინა შენია, კი იპოთეკით არის დატვირთული, მაგრამ იურიდიულად უფლება შენ გაქვს ამ ბინაზე და ასევე თუ ვერ გადაიხდი, მერე იწყება დავა, კრედიტორმა უნდა გიჩივლოს, როგორც წესი ეს ცოტა დროში იწელება, ამასობა შეიძლება ან მორიგდე კრედიტორთან,. ან გადაუხადო, ან რაღაცაზე შეთანხმდით. მოკლედ ბინას პირდაპირ არ კარგავ და რაც შეეხება ამ ეგრეთ წოდებულ ნასყიდობას, გამოსყიდვის უფლებით ხელშეკრულებას, აქ პირდაპირ იურიდიულად ჩათვალე რომ უფორმე ბინა შენი უკვე აღარ არის და იმ ფულს რასაც იხდი, აი იმ პროცენტებს ყოველთვიურად ჩათვალე რომ ქირაში იხდი, შენ სახლში გამოდიხარ მდგმური და იურიდიულად სხვა არის ამ ბინის მფლობელი. ჯანდაბა და რატომ მიდიან საერთოდ ამ მევახშეებთან? სოციალური ფონი რა, პირველ რიგში, ანუ სიღარიბეა ქვეყანაში, დაბალი შემოსავლები, პლუს ბევრი ადამიანია ქვეყანაში, ვინც მუშაობს, მაგრამ შემოსავალს ვერ ადასტურებს. როდესაც მიხვალ ბანკში ან მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში, იქ თუ შენ შემოსავალი ვერ დაადასტურე, სესხს ვერ აიღებ. გარკვეული ფორმით უნდა დაადასტურო. და როცა პირობითად ბანკი უარს გეუბნება, ესე იგი მისი ალგორითმი თვლის, რომ შენ ვერ გადაიხდი დიდი ალბათობით ამ სესხს, ან ხარ რისკიანი მსესხებელი და ამიტომ ასეთ პირობებში ბანკი და მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, როგორც წესი, შენ სესხს არ მოგცემს, მაგრამ მევახშის შემთხვევაში ინტერესი არის არა ვთქვათ კრედიტის პროცენტების აღება, არამედ შენი უძრავი ქონების დაუფლება. წავიდნენ დონ შილოკ. არ არიან ეგენი გადამხდელები. რა თქმა უნდა არ არიან. ხო და ძალიანაც კარგი. ფეხებზე მკიდია მე მაგათი კაპიკები. რა თქვი საცხოვრობენო? ისანში მეტროსთან. ძალიან კარგი. რომელი სართულია? პირველი. ლიფტი არის? კი არის, დონ. შევუაროთ მერე ერთი. შეცდომა გაქვს. სად აბა? ვერ ასესხებდა შილოკი ფულს ბინის ჩადებით. 2016 იყო თუ 2018 ხო მიიღეს კანონი, რომ არ შეიძლება კერძო პირმა დოლარში გასცეს სესხი. და მით უმეტეს უძრავი ქონების უზრუნველყოფით. ეგაა ზუსტად საქმე. მევახშეებმა შეიძლება ითქვას, რომ კანონში რაღაცა ხვრელი იპოვეს და დაიწყეს სხვა ტიპის ხელშეკრულებების შემუშავება და გაფორმება. ანუ ვერ იმუშავა რეალურად რეგულაციამ და მათ მოიფიქრეს ეს ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით, როდესაც შენ უკვე იპოთეკით კი არ ტვირთავ შენ ბინას, რადგან კანონით ეს აიკრძალა, ხო? იპოთეკით დატვირთვა ფიზიკურ პირებს შორის ხელშეკრულების გაფორმება, შესაბამისად, მათ პირდაპირ გააფორმეს ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით ხელშეკრულებები, რომელიც, როგორც ვთქვით, უკვე პირდაპირ იურიდიულად გართმევს შენს ბინას და მერე კი შეგიძლია გამოისყიდო, მაგრამ ამისთვის გარკვეული ვალდებულებების შესრულება გიწევს. მაგალითად, 2018 წლამდე ეს ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით პირობითად თუ სადღაც 1500 ხელშეკრულება ფორმდებოდა წლიურად საჯარო რეესტრის მონაცემებით, ხო? 11 000-მდე ავიდა 2018 წლის შემდეგ და მზარდია თან რაოდენობა. ანუ ეს აჩვენებს პირდაპირ როგორ არ იმუშავა რეგულაციამ. თან ეს ოფიციალურ მონაცემებს გეუბნები მე შენ. ანუ სახელმწიფომ აკრძალა ფიზიკურ პირებს შორის იპოთეკის გაფორმება, რაც იდეაში კარგი უნდა ყოფილიყო. მაგრამ საბოლოოდ გამოიწვია ფარული გაყიდვები? ეგაა ზუსტად. ეს არის პირდაპირი მაჩვენებელი იმის, თუ როგორ არ მუშაობს ხოლმე რეგულაცია. ან არასწორი რეგულაცია. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ელეს დაბადების დღეა. გილოცავთ. ანას და გიორგის აღარც ახსოვდათ კალამი, რომელიც შვილისთვის უნდა ეჩუქებინათ ერთდროულად დაბადების დღის და უნივერსიტეტში ჩაბარების აღსანიშნავად. მათ თავში მხოლოდ ერთი აზრი ტრიალებდა: როგორ აუხსნათ შვილს, რომ ბინიდან გვაგდებენ. გიორგი, რას უკეთებ ამ ხალხს რა არ შემიძლია? იცი რა, მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ამ თემებზე საუბარი. ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ ამ გზით შეიძლება ცხოვრება საერთოდ დაენგრეთ. პირველ რიგში, როდესაც ხედავთ, რომ არის ეს ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით ხელშეკრულება, ანუ თქვენ ბინას პირდაპირ თმობთ და მერე კი გაქვთ ეს გამოსყიდვის უფლება, მაგრამ ვალდებულება შეიძლება ვერ დააკმაყოფილოთ და ძალიან მარტივად დაკარგოთ თქვენი. ბოლო საცხოვრებელი სახლი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთ ხელშეკრულებას საერთოდ ხელი არ მოაწეროთ. ის რომ ბანკი უარს გეუბნებათ, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ რაღაცა თქვენი ჯინი ჭირს. არა, ესე იგი მან ჩათვალა, რომ თქვენ რისკიანი მსესხებელი ხართ და ვერ გადაიხდით და თუ არ გაძლევთ ბანკის სესხს, მაშინ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჯობს, რომ ასეთი სესხი საერთოდ არ აიღოთ, იმიტომ რომ ასეთი ხელშეკრულებები, რომელიც ძირითადად მორგებულია კრედიტორის, ანუ მევახშის ინტერესებზე, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში გამოიწვევს მინიმუმ თქვენს დაზარალებას. მაგრამ მთავარი აქ, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს როლია. არასწორი რეგულაციები არ მუშაობს. ფაქტია, რომ 2018 წელს რაც მივიღეთ, ამან პირიქით უკუ ეფექტი გამოიწვია და უფრო მეტი ადამიანი შეიძლება დაზარალდა და შემდეგ უკვე მოდის თავისთავად ის, რომ სიღარიბეა, ადამიანებს უჭირთ და ისინი იმისთვის, რომ რაღაცა საკუთარი შვილის ჯანმრთელობაზე იზრუნონ ან თვიდან თვემდე თავი გაიტანონ, ამისთვის უწევთ სესხის აღება და თუ მათ ავუკრძალავთ პირობითად კანონით, ხო, ისინი ყველა გზას მონახავენ იმისთვის, რომ ასეთი ტიპის სესხი აიღონ. საბჭოთა კავშირშიც აკრძალული იყო პირობითად ფულის გასესხება, მაგრამ არ იღებდნენ ადამიანები ვალს, არ ვარდებოდნენ ვალსში. რა თქმა უნდა, ეს ხდებოდა, ამიტომ მხოლოდ აკრძალვები არ იმუშავებს. ანა, გააქვს გრძელი კითხვა? პირდაპირ ეთერში და მხოლოდ ერთი ნაბიჯი დარჩა იქამდე, როცა გავიგებ თუ ვინ გახდება 2 მილიონ ლარზე მეტი ჯეკპოტის მფლობელი. დარჩა მხოლოდ ერთი კოჭის ამოღება, ალბათ თქვენ ძღელავთ, მეც ვღელავ და გავიგებთ თუ ვინ მოიგებს დღევანდელ ჯეკპოტს და გათამაშდება თუ არა ის საერთოდ. მაშ ასე კარგად აურიოთ კოჭები, კარგად აურიოთ და კიდევ აურევ, არ უყურებთ როგორც ხედავთ და ბოლო გათამაშებული რიცხვია 64. ახლა პაუზა დაველოდოთ და რა არის? რა ხდება? რა მოვიგეთ? რა? რამდენი? და მათნობენ რომ დღეს ჯეკპოტი გათამაშდა სამეფო ლოტოს ყავს კიდევ ერთ მაშ ასე ეს იყო მესამე სეზონის მესამე ეპიზოდი, რომელიც კერძო მევახშეების საკმაოდ მძიმე და მტკივნეულ თემას დავუთმეთ. იმედია მოგეწონათ, თუ მოგეწონათ შეგიძლიათ მოიწონოთ ვიდეო, ასევე გამოყვეთ 64-ის YouTube არხზე, ჩვენ სხვა სოციალური მედიის პლატფორმებზე, ჩვენ ორ კვირაში დაგიბრუნდებით არანაკლებ საინტერესო თემით. გახსოვდეთ, რომ ჩვენი მხარდამჭერია TBC.